როგორც ხედავთ, ხშირად უკვე NFT-ებზე საუბრობთ, ეს უკვე ჩვენი რეალობა არის, ამ რეალობაში ვცხოვრობთ, ასე თქვათ, და ახლა დღეს გაჩვენებთ, როგორ ხდება მოკლედ შეწყიდვა თუნდაც პოლიგონის ქსელზე. ახლა ეთერიუმის ქსელზე უფრო მარტივად არის საქმე, მაგრამ უფრო ძვირად ღირებული სიამოვნება ეს ყველაფერი, და თუ პოლიგონის ქსელზე ამ ყველაფერს იზამთ, ეთერიუმის ქსელზე ეს თქვენთვის ძალიან მარტივი ოპერაცია იქნება, ხო? ეხლა გაჩვენებთ მოკლედ ჩვენს ეკრანს. ეს არის ოფენსი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, არის პლატფორმა, NFT პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ მოკლედ როგორც განათავსოთ თქვენი ნამუშევრები, კოლექციები, ასევე შეგიძლიათ იყიდოთ, ხო? და ესეთ მარტივ რაღაცას შვებით, მოკლედ პირველ რიგში უნდა გქონდეს საფულე. საფულის მიბმა შეიძლება ასე ვთქვათ კომპიუტერიდანაც, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ტელეფონის ვერსიით ვისარგებლებ მოკლედ, და ასე ვთქვათ შევალ wallet connect-ზე, ხო? ეს უკვე დაკავშირებული არის მანამდე, ასე ვთქვათ, ჩემი საფულე, რაც თავარია მოკლედ, ეს უნდა გავაკეთოთ პირველ რიგში, აქ შევძლებთ შემდგომ დავაკვირდეთ სხვის NFT-ებს, აღმოვაჩინოთ რაღაცა კოლექციები, და ასე ვთქვათ, აღმოჩენის დროს აქ უნდა მიუთითოთ, გაჩნია რა ქსელს იყენებთ, მოკლედ ეს არის მნიშვნელოვანი, ქსელის და მიხედვით განსხვავდება საკომისიოები, თავის მხრივ ცხადია. და აი ჩეინი არის ქსელი, რა ქსელზე არის მოკლედ, რა ეკოსისტემაშია მოკლედ, მარტივად რომ დავიმახსოვროთ, ის ვალუტა რომელსაც იყენებთ თქო, ხო, რა იმაზე არის, რა ქვია, რა სივრცეში არის მოკლედ თვითონ ეს NFT განთავსებული, და თავის მხრივ ეს NFT ასე ვთქვათ ამ სივრცის ეთერიუმით თუ USDC-ით თუ სხვა კოინით უნდა შევისყიდოთ, ხო? ამ შემთხვევაში ავირჩევთ პოლიგონს, და პოლიგონის შემთხვევაში გვაქვს ესეთი რაღაცა ვიზუალურადაც, შეგიძლიათ ეს ნახოთ, რომ აი იასამის ფერი, ონ ეთერიუმის, შეიძლება თქვენ თქვათ, რომ აი ეს ეთერიუმიაც, მაო, რას ამბობ? არა, ეს არის პოლიგონის, აი ეგ რა წერია, ეთერიუმ ონ პოლიგონ, და თავის მხრივ ახლა ჩვენ დღეს გავივლით მოკლედ, როგორ ასე ვთქვათ, შევისყიდოთ ესეთი NFT-ები სადემონსტრაციოდ მოკლედ, გავივლით გადატანას თანხისას ეს ერთი, შემდგომ გადასვლა ეთერიუმში ეს მეორე, და შემდგომ ყიდვის პროცესი. ეხლა მე გადავალ მოკლედ ჩემს პროფილზე, აქ ერთ-ერთი კოლექციიდან უნდა შევიძინო დამატებით, ასე ვთქვათ, NFT, ხო? ერთ-ერთი კოლექცია მაქვს აგერ. ნებისმიერ კოლექციაზე როცა გადახვალთ, მოკლედ შეგიძლიათ ნახოთ, აი თავშივე არის, ზოგადად ეს კოლექცია რას მოიცავს, ხო? ეს კოლექცია რას მოიცავს, და მოდი ჯერ ცადოთ და გააჩვენებთ იმ მომენტს, როცა სიტყვაზე გადახდას, ასე ვთქვათ, ვერ ახორციელებთ, რადგან საკმარისი თანხა არ არის, და ამის შემდგომ რა ვშვებით, ხო? აი ხა მაგალითად შევედით. აი ესეთი რაღაცა იყიდეთ by now-ს, და ახლა მეტყვის რომ მოკლედ რაღაცა ინფორმაცია, რომ ეს შეიძლება ახალი იუზერი იყოს, რაღაცა მსგავსი, და მეუბნება აი ხა ამდენია გადასახდელი, და checkout-ს წესით ვერ გავაკეთებ. მეუბნება რომ ასე ვთქვათ, უნდა მოათავსოთ თანხა აქ. აქ არაფერს არ შვებით, რადგან ყოველთვის როცა ესე ოფიციალურად რაღაცას ვაკეთებთ, ან ბარათით შეგვაქვს თანხა, ძალიან დიდ საკომისიოებთან გვაქვს საქმე, ამიტომ შვებით ესეთ რაღაცას. პირველ რიგში ვირჩევთ coin market caps. რადგან რაღაცა არასწორ საიტზე არ შევიდეთ, თუმცა მაინც მოკლედ პრობლემა არ არის ამ საიტთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც თავს ვიზღვევთ. შევდივართ ესეთი რაღაცა. Quick swap არის პლატფორმა, სადაც მოათავსებთ პოლიგონს, ანუ პოლიგონის ქსელზე matic's coins მოკლედ, და ამ coin-ით გადავცვლით მოკლედ შემდგომ ethereum-ს მივიღებთ. ეხლა შევდივართ ვებსაიტზე Quick swap exchange-ზე აქვე ხდება მოკლედ, ასე ვთქვათ, დამატება საფულის. ახლა მეტამასკი მოკლედ ჯერ შეყვანას შესვლას მთხოვს, ეს მობილურის ვერსიით ბევრისთვის ნაცნობი იქნება. მობილურის ვერსიაში შეიძლება შიგნითვე გააკეთოთ ეს ინტერფეისი, არ არის პრობლემა.
და ასე ვთქვათ პოლიგონის ქსელზე ხდება ყველაფერი. რა შვებით მოკლედ ნებისმიერი ბირჟიდან სამწუხაროდ ფაინანსზე ეხლა არ გვაქვს მოკლედ ეს ფუფუნება რომ გადმოვიტანოთ მატიკი უშუალოდ გადმოგვაქვს არ დაგვაუწყდეს უშუალოდ გადმოგვაქვს მატიკის კოინი. აი აგერ, როდესაც პოლიგონის ქსელს, აი ახლა ეკრანზე გამოგიჩნდებათ პოლიგონის ქსელზე, პოლიგონის ქსელს როცა ჩავუმატებთ მეტამასკში, ან უბრალოდ ტრასტვოლეტში, არ აქვს მნიშვნელობა და ასე ვთქვათ, ავიღებთ ამ მისამართს, ჩავწერთ გასაგზავნელში, კოინს ვაგზავნით, კიდევ ერთხელ დავიმახსოვრთ, კოინს ვაგზავნით მატიკს და პოლიგონის ქსელზე. კოინი გზავნება მატიკი პოლიგონის ქსელზე. ქსელი არ უნდა აგვერიოს. საკომისიო ბირჟების და მიხედვით განსხვავებულია. ზოგ ბირჟაზე შეიძლება შეგხვდეთ 0.1 მატიკი, ზოგ ბირჟაზე 0.6 და ზოგიერთი ბირჟა 1 მატიკსაც გთხოვთ საკომისიაში. როდესაც ამას გააკეთებთ და თქვენ საფულეზე დაჯდება მატიკი, შემდგომ შევდივართ quick swap-ში. აი ესე quick swap-ი არის ეს ინტერფეისი, მოკლედ როგორც ჯერ შევდივართ coin market cap-ზე, რადგან ნახოთ quick swap-ის რეალური საიტი და შემდგომ გადავდივართ quick swap-ზე. Quick swap-ზეცვე ვაკავშირებთ საფულეს, ეს საფული უკვე დაკავშირებულია და აკავშირდება ის საფული, სადაც გვაქვს მატიკი. ძალიან მარტივია. შემდგომ ვაწვევით მაქსიმუმს, მაგრამ არასდროს მაქსიმალური ოდენობის მატიკი არ უნდა გადავცვალოთ, რადგან საკომისიოებში გვჭირდება ხოლმე ეს მატიკი და უშუალოდ დავიღეთ 11.8 მატიკი. ანუ მე 11.8 მატიკს მატიკის კოინს გადავცვლი ეთერიუმში. აი ესე ძალიან მარტივია. მოკლედ, აქ ყოველთვის ვამოწევთ, სად ვართ? პოლიგონის ქსელზე ვართ, ხო? და ესე შვებით რაღაცები. მივიღებთ ამდენ ეთერიუმს. ოღონდ ეს ეთერიუმი იქნება პოლიგონის ქსელზე კიდევ ერთხელ. ანუ ეს არ გეგონოთ, რომ სიტყვაზე მატიკი გავაგზავნეთ და ჩვეულებრივი ეთერიუმი ძალიან დაბალ ფასში დაჯდა. არა. ეხლა მომთხოვს მოკლედ გადაცვლას. და საკომისიოსთვის მიაქვს ძალიან ცოტა მატიკი, მაგრამ დაახლოებით 1 მატიკამდე მაინც იქონიეთ, რა იცით რა ხდება. საკომისიოებს სხვადასხვა და უყვართ, ასე ვთქვათ, გაჩნია შეიძლება შეცვლა მოგიწიოთ ხოლმე, მოკლედ რაღაცა პარამეტრების. და ესე მარტივად მოკლედ მეუბნება, რომ 11.8 მატიკი გადაიცვალა ეთერიუმში. ახლა გადავალთ უშუალოდ, ასე ვთქვათ, ფანდებში და დაახლოებით 5-10 წამი არც გასულა, აგერ წერია. ეთერიუმი გვაქვს პოლიგონის ქსელზე. მოკლედ, ყველაფერი კარგად არის ამ კუთხით. შევდივართ, რაღაცა კოლექცია არის, ასე ვთქვათ, ამ კოლექციას დავგულავთ, ესეც დაგულული გვაქვს უკვე და ვყიდულობთ ეს. აი კიდევ ერთხელ გვაფრთხილებს, რომ შეიძლება ახალი იუზერია და მაინც ხო, კიდევ რა ხდება ხოლმე? ხშირად მოკლედ არის ესეთი პრობლემა, რომ დაკავშირება ვერ ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, პოლიგონის ქსელთან და ხშირად რამოდენიმეჯერ მოგიწევთ დაჭერა. იმედი ახლა ამას არიზამს, კი ეს ახლა ხნა. ეგეც არ არის პრობლემა, ან უბრალოდ ტელეფონის ვერსიას დააკავშირებთ. თავარია მოკლედ გავიარეთ ის, ასე ვთქვათ, რომ როგორ მოვათავსოთ თანხა, ესე იგი ჩვენ ეთერიუმი როგორ გადავიტანოთ მოკლედ ესეთ პლატფორმაზე. პირველ რიგში შვებით რას? ვყიდულობთ მატიკს, ვყიდულობთ მოკლედ მატიკს ნებისმიერ ბირჟაზე, თქვენთვის ხელსაყრელ ბირჟაზე. შემდგომ ვარჩევთ, ასე ვთქვათ, quick swaps ვეძებთ ოღონდ coin market cap-დან უნდა მოვძებნოთ, ახლა ეკრანზე ვაჩვენოთ ეს ყველაფერი და ასე ვთქვათ, შემდგომ coin market cap-დან quick swap-ზე გადავიტანთ მატიკს, ასე ვთქვათ, მატიკს გადავცვლით ეთერიუმში, ხო? ეს ყველაფერი აქ ვაჩვენეთ. ეხლა კიდევ ერთხელ შევეცდებით მოკლედ დაკავშირებას. შევალთ კოლექციაში, ასე ვთქვათ. თქვენ შეიძლება მანამდე არჩეული ქონდეთ რაღაცა კოლექცია, დაგულული ქონდეთ, ასე ვთქვათ. ან ისე ვთქვათ. ო კიდევ ერთხელ ჩა
და მოხდა წარმატებით შესყიდვა. მოკლედ დამთავრდება ეს წარმატებულად. მოკლედ ასეთ მარტივ ნაბიჯებს გავდივართ და ასეთი მარტივი ნაბიჯებით, ასე ვთქვათ, ჯგუფში არის ხოლმე, რომ აი დებენ გასაყიდად, მაგრამ იყიდეთ ერთმანეთის NFT-ს, რა იცით რა ხდება, ხო? ერთმანეთს დაუჭირეთ მხარ, მოკლედ. ძირითადში ეს არის.